ეთერში ახალი 12-ზე და 20-ში მიმდინარე მოვლენები. პაკისტანმა ნატოს სატრანზიტო დერეფანი გაუხსნა, შვიდთვიანი ბლოკადა დასრულებულია. ავღანეთში მყოფი კოალიციის ძალები სამხედრო ტვირთის გადაზიდვას კვლავ შეძლებენ. უცვლელია ძველი ტარიფით გასული წლის ნოემბერში შეერთებული შტატების საჰაერო იერის 24 პაკისტანელი ჯარისკაცი სიცოცხლე შეეწირა, რასაც ისლამაბადსა და ვაშინგტონ შორის ურთიერთობების დაძაბვა მოჰყვა. Secretary Clinton's phone call. სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი პაკისტანის საგარეო საქმეთა მინისტრს ესაუბრა. გადაწყდა, რომ საზღვარი გაიხსნება. სახმელეთო კომუნიკაციების დახურვა საკმაოდ ძვირი დაგვიჯდა. ორივე მხრიდან დაშვებულმა შეცდომებმა ტრაგიკულ შედეგამდე მიგვიყვანა. ორივე მხარე წუხილს გამოდგა. საშუალო სიშორის ბალისტიკური რაკეტები თეირანმა წარმატებით გამოსცადა. ინფორმაციას ირანული მედია ავრცელებს. შაჰაბა 3-ის მოქმედების რადიუსი 1300 კილომეტრია და შეუძლია ისრაელამდეც მიაღწიოს. სამი დღის წინ ირანი ისრაელს გათხრობით დაემუქრა. როგორც ისრაელში აცხადებენ, დიპლომატიური რესურსების ამოწურვის შემთხვევაში თელავები ირანს დარტყმას მიაყენებს. პალესტინელები ისრაელთან დიპლომატიური კავშირის შეწყვეტას მოითხოვენ. 1993 წლის ოსლოს ხელშეკრულების გაუქმების მოწოდებით ასობით ადამიანმა რამალაში მაჰმუდ აბასის ადმინისტრაციასთან საპროტესტო აქცია გამართა. ისინი ავტონომიის ლიდერის ისრაელის ვიცე-პრემიერთან დაგეგმილ შეხვედრას აპროტესტებენ. ორწლიანი პაუზის შემდეგ ისრაელის დელეგაციის პირველი უმაღლესი რანგის ვიზიტი პალესტინელების პროტესტის გამო გაურკვეველი ვადით გადაიდო. კვირას გამართული აქციისგან განსხვავებით გუშინდელმა დემონსტრაციამ სამართალდამცველებთან შეტაკების გარეშე ჩაიარა. ავიაკატასტროფა დიდ ბრიტანეთში, შოტლანდიის სანაპიროსთან, ჩრდილოეთის ზღვაში ორი სამხედრო თვითმფრინავი ჩავარდა. სამეფო საჰაერო ძალების ტორნადოს ტიპის გამანადგურებლები საბრძოლო სწავლებას გადიოდნენ. სავარაუდოდ თვითმფრინავები ერთმანეთს ჰაერში შეეჯახნენ. სწავლებაში 4 პილოტი მონაწილეობდა. კატასტროფის შემდეგ დაკარგულია ორი მათგანი. მაშველებმა ორი მფრინავი იპოვეს. ჯერჯერობით უცნობია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. იუტას შტატში ტყეში გაჩენილი ხანძარი სოლტ-ლეიკ-სიტის დასახლებულ პუნქტს უახლოვდება. უსაფრთხოების მიზნით ადგილობრივ მოსახლეობას სახლების დატოვება უკვე უბრძანეს. მეხანძრეები ცეცხლის ჩართვას ამდრომდე ცდილობენ. ხანძარი ტყეში სავარაუდოდ ცეცხლსასროლმა იარაღმა გამოიწვია. ტყეებსა და პარკებში ფეიერვერკებისა და სიგარეტის მოწევის არძალვის შემდეგ შტატის ხელისუფლება კანონის გამკაცრებას გეგმავს, რომელიც იარაღის გამოყენებასაც აკრძალავს.